მოგესალმებით ვით შემოკარგებო. Თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერეთ ტაროს არხი, გამოიწეროთ, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ტაროს საჯარო გახლები, ტაროსი თუ ორაკულის გაშლები, აგრეთვე პირდაპირი ჩართვები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ასეთი გაშლა. Პროგნოზი ლენორმანისგან. Როგორი პერიოდი გაგივლიათ? Როგორ პერიოდს გადიხართ და რა პერიოდს გაივლით? Ვისაუბრებ პირად ურთიერთობებზე. Ვისაუბრებ პირად ურთიერთობებზე. Ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. Მოდით, პირადი ურთიერთობები და კარიერა ბიზნესი. აი ეს ორი საკითხი განვიხილოთ. Პირადი ურთიერთობა და კარიერა და ბიზნესი ორ ვარიანტად. ორაკული იშლება პირველი ვარიანტისთვის. Გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ. Და ლაიქებით, ეს არის აუცილებელი თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხისთვის. Მოდით ნახოთ აბა როგორ ხედავს ორაკული თქვენს პირად ურთიერთობას წარსულში, ახლო წარსულში. Აბა ნახოთ როგორ ხედავს, რა პირადი ურთიერთობა ქონდათ, როგორი, აბა რა პერიოდი გაიარეთ თქვენ. აჰა, ნახოთ აბა როგორ გაგრძელდა ეს ურთიერთობა, ნახოთ, როგორ გაგრძელდა ეს ურთიერთობა. კი ბატონო, ურთიერთობა მშვენივრად კარგად ბედნიერად მიდიოდა, მაგრამ შემდეგ წასვლა ჩანს ამ პიროვნების, თქვენი პარტნიორის წასვლა ჩანს. ოი, როგორ ითხოვს კიდევ გაშლას. გასვლა ჩანს, დაპაუზება ჩანს ამ ურთიერთობის. შეიძლება გზაზია წასული, საზღვარგარეთ, უცხოეთში, აი ამოვიდა კიდევაც თქვენი პარტნიორი. რაღაც სხვა ქალაქშია თითქოს წასული ეს პარტნიორი. დროებითი დაშორება გაქვთ, დროებითი. მოდით ნახოთ აქვე შევეკითხოთ აბა. მიმდინარეობს საჯარო გაშლა და გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ყველაზე რეზონირდება. ეხლა შეიძლება უკმაყოფილება გამოთქვათ თქვენ, რომ როგორ თუ გარანტიას ვერ ვიძლევ. დიახ, გარანტიას ვერ ვიძლევი, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. უფრო ზუსტი ინფორმაცია თქვენ შეგიძლიათ მიიღოთ პერსონალურად, ინდივიდუალურად ტაროს გაშლის დროს, როცა თქვენ დასვათ შეკითხვებს და ინდივიდუალურად იმ შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. აი ეს დიდი განსხვავება საჯარო გაშლასა და პერსონალურ გაშლას შორის. ხო, აი აქ ჩანს, ესე იგი დროებითი დაპაუზება ჩანს ამ ურთიერთობის. სავარაუდოდ სხვა ქვეყანაშია წასული. მოდით აბა თქვენი შეხვედრის პერსპექტივა ჩანს, შემოკარგო თქვენი შეხვედრის პერსპექტივა. ეს რაც შეეხება პირად ურთიერთობას. მოდით ნახოთ ახლა კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. პირველი ვარიანტისთვის კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. თან გამოხატეთ მადლიერება, შემოკარგებო ვიდეოს ქვემოთ და ლაიქებით. ეს მოწონება აუცილებელია როგორც თქვენთვის, ასევე ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის. ფინანსები, ბიზნესი, წარმატება, ბარაქა. როგორი ქონდათ თქვენ? როგორი ქონდათ კარიერა, ბიზნესი, გადასარევი კარგი ქონდათ? როგორი გაქვთ რაღაცა სიახლებს ელოდებით, რაღაცა კარგი ამბავი? როგორი იქნება? ასევე კარგი. რაღაცა სტაბილური საქმეა. სტაბილურ საქმეში ხართ. ახლო წარსული ეხლანდელი და ახლო მომავალიც მშვიდობიანი იქნება თქვენს ბიზნეს საქმიანობაში. და ესე იგი, პირად საკითხებთან დაკავშირებით მე მხოლოდ წარსული ვთქვი, ხო? წარსულზე გელაპარაკეთ. ესე იგი, დაპაუზებული ურთიერთობა ჩანს წარსულში. მოდით ნახოთ ეხლა როგორ ხედავს ორაკული. ესე იგი, ვუბრუნდები ისევ პირველი ვარიანტის პირად ურთიერთობებს, იმიტომ რომ ახლა გამახსენდა მარტო წარსული ვთქვი. წარსული, შეჩერებული ურთიერთობა. გასულია თქვენგან პარტნიორი, შეიძლება სხვა ქალაქშია გადასული, რაღაცა დისტანციური ურთიერთობა გაქვთ. აბა ნახოთ ეხლა როგორ ხედავს თქვენს პირად ურთიერთობას ორაკული. ეხლანდელ დროში ადგილი აქვს მოტყუებას. მოტყუებას როგორ იცით? ესე იგი,
როგორ არის, აი რო გიცინით ადამიანი და თან ზურგს უკან რო რაღაც სხვას ფიქრობს, აი რაღაც აი ესეთი სიტუაცია. დაბა ნახოთ თქვენ დამოკიდებულება ამასთან დაკავშირებით. აი ესეთი მიწერ-მოწერა ჩანს. თქვენი გრძნობები ამასთან დაკავშირებით, აი თქვენ ამოხვედით. თქვენი გრძნობები. თქვენი გრძნობები, თქვენ გიყვართ ეს ადამიანი და მოდით ნახოთ როგორ გაგრძელდება ეს ურთიერთობა, როგორ გაგრძელდება ეს თქვენი ურთიერთობა მომავალში. მომავალში. მომავალში როგორ ხედავს ორაკული პირად ურთიერთობას თქვენსას, როგორ ხედავს მომავალში. მომავალში. აბა ნახოთ ესე იგი ეს რას მიგვანიშნებს ჩვენ? რას მიანიშნებს? რას მიანიშნებს? იცით, აი ეს დისტანციური ურთიერთობა, ხო? ის დისტანციური ურთიერთობა არის გადასახედი შემოკარგებო. და სავარაუდოდ პერსპექტივა ნაკლები ჩანს ამაზე თქვენ უკვე გეცოდინება თქვენ. აი ამ პერსპექტივაზე, ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივაზე ტარომაც რომ არ გითხრათ, თქვენ უკვე გაქვთ ამაზე ინფორმაცია ქვეცნობიერად. მოდით ნახოთ აბა მომავალში. როგორ ხედავს თქვენ პირად ურთიერთობას ამ პიროვნებასთან კი არა, არამედ საერთოდ ზოგადად როგორ ხედავს? არამედ საერთოდ როგორ ხედავს ორაკული მომავალში თქვენ პირად ცხოვრებას? ნახეთ ბედნიერება. აბა ვნახოთ მეორე არკანი წამოვიღოთ, როგორ ადასტურებს ამ ყველაფრიდან გამომდინარე, ესე იგი აი ეს ყველაფერი თქვენ ცოტა არ იყოს აი სტრესში, ესე სტრესიდან თქვენი გამოსვლა ადვილად არ მოხდება, თქვენ გაგყვებათ ეს სტრესი, ცოტა მას მარტო იქნებით, მარტო ამჯობინებთ ყოფნას, მარტო. აი რო თქვენ აი სამყაროსთან მარტო რომ დარჩეს ადამიანი რაღაცა მედიტაციურად გესმით, მედიტაციურ შეიძლება მედიტაციური ცოდნაც კი გაქვთ და აი მედიტაციებს მიმართავთან და ლოცვებს ან რაღაცა. მაგრამ იმდენად სტრესი მოყვებათ ამ ურთიერთობიდან, რომ ამჯობინებთ ცოტა ხანს რაღაცა პერიოდი მარტო ყოფნას. მოდით ნახოთ აბა ზოგადად როგორ ხედავს. ჩემო კარგო, აი იცით რა არის? ეს თქვენი მარტოობა მთავრდება აი ასეთი გრძნობებით. ასეთი გრძნობებით, რაც რო იყვნენ საჩუქარია სამყაროდან თქვენთვის, იქიდან გამომდინარე თუ რაც გადაიტანეთ, გესმით? აი ეს რაც გაიარეთ წინა პირველ ურთიერთობაში. გადავედით მეორე ვარიანტზე. მეორე ვარიანტზე. ნახოთ აბა როგორი ინფორმაცია აქვს მეორე ვარიანტს თქვენთვის. როგორი ინფორმაცია აქვს მეორე ვარიანტს თქვენთვის? მეორე ვარიანტი. როგორი პერიოდი გაიარეთ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით ვსაუბრობთ, როგორი პერიოდი გაიარეთ, როგორ პერიოდს გადიხართ ახლა და როგორი პერიოდს გაივლით. ნახოთ აბა, როგორი პერიოდი გაიარეთ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. ნახოთ აბა, ეს რასთან დაკავშირებით ამოვიდა? თქვენი სიხარულით, თქვენი კმაყოფილება, თქვენი ბავშვური კმაყოფილება და თქვენი მომავლის იმედი, თქვენი მომავლის იმედი ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. ეს პიროვნება არის ეხლაც. ვისაც ენიშნება ეხლა ეს ინფორმაცია. ეს პიროვნება არის ეხლაც. მოდით ნახოთ აბა, ეხლა როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ორაკული ეხლა. ესე იგი მოდის წარსულიდან და ეხლაც გრძელდება. აბა ნახოთ როგორ ხედავს ორაკული ამ ურთიერთობას. ეხლა ამჯერად როგორ ხედავს ორაკული ამ ურთიერთობას ეხლა? სტაბილური ურთიერთობა. ახალი ამბავი მოდის, რაღაც დაბა ნახოთ ეს ახალი ამბავი რა იქნება. აჰა, თქვენი საყრდენია ეს პიროვნება და ძლიერად გრძნობთ თავს. გასაგებია უკვე, თქვენი ბედია. თქვენი ბედია ეს პიროვნება. ეს პიროვნება არის თქვენი ბედი, ვინც წარსულიდან მოყვებათ და ეხლაც არის. და მოდით ნახოთ აბა მომავალში. მომავალში, ეხლა მე ვამბობ ბედია, იმიტომ რომ წარსულიც და ეხლანდელიც ძალიან კარგი ინფორმაცია იყო. ეხლა ნახოთ მომავალი.
რამდენად არის პერსპექტივა თქვენი ურთიერთობის გაგრძელების მომავალში. ეს ინფორმაცია ალბათ ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა. რამდენადაც ის არის საჯარო გაშლა ჩემოკარგებო, უფრო ზუსტი ინფორმაცია, ინფორმაციის მიღება თქვენ შეგეძლებათ პერსონალურად, ინდივიდუალურად ტაროს გაშლის დროს. ესე იგი, მომავალში როგორ ხედავს პირად ურთიერთობას ორაკული, როგორ ხედავს? აი ასე გეტყვით ახლა. აი ასე ჩემო კარგო, ბედნიერად, მხოლოდ და მხოლოდ კარგად, რაც დაკავშირებულია ოჯახთან, რაც დაკავშირებულია ფუძესთან, რაც დაკავშირებულია სახთან. აი ესეც ახეთ წარმატება, ბედნიერება აი ამ პირად ურთიერთობაში. შემდეგ ახლა გადავიდეთ კარიერაზე, ბიზნესზე, ფინანსებზე, ბარაქაზე, ასე ვთქვათ, ერთმა ქალბატონმა მომწერა, რომ ბარაქაზედაც გვითხარით რამეო. კი ბატონო, გეტყვით, ბარაქა, ანუ ფინანსები, შემოსავალი, კარიერა, როგორ წარიმართება თქვენი საქმიანობა, ხო? ნახოთ, აბა როგორ წარიმართება თქვენი საქმიანობა. ნახოთ. მეორე ვარიანტისთვის, ვინც ახლა გვიან შემომიერთდით, შეგეძლიათ გადაახვიოთ ეს ვიდეო და მოусმინოთ. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. სანამ ჩვენი არხი იარსებებს. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. როგორ ხედავს? რა პერიოდი გამოიარეთ თქვენ კარიერა, ბიზნესში? ნახოთ აბა. კარიერა, ბიზნესში რა პერიოდი გაქვთ გამოვლილი? კარგი პერიოდი გაქვთ გამოვლილი, კმაყოფილი იყავით თქვენ ამ კარიერა, ბიზნესით, აი ძალიან კმაყოფილი იყავით. აბა ეხლა როგორ, რა პერიოდს გადიხართ? ეხლა რა პერიოდს გადიხართ? ნახოთ. ეხლა რა პერიოდს გადიხართ? ნახოთ აბა. ეხლა რა პერიოდს? ეხლა არის სტაბილური პერიოდი, მაგრამ რაღაცა ჩქარობს თქვენკენ. რაღაცა ჩქარობს, აბა ნახოთ რა არის ეს ჩქარი, რა არის? აჰა, აქ სიფრთხილეა საჭირო. გაფრთხილდით შემო კარგო, რაღაცა ფინანსური გარღვევა არ იყოს, რაღაცა ფინანსური დანაკარგი არ იყოს, რაღაცა პიროვნება არ იყოს შემოჩენილი, ასე ვთქვათ, რომელიც ეცდება რაღაცნაირ ზარალში თქვენს ჩაგდებას. აბა ნახოთ, ნახოთ რა ხდება. კი, აქედან გამ თქვენ დროულად ხვდებით ამ ყველაფერს, დროულად, დროულად და რა ვიტყვი, აი დროულად აღკვეთავთ აი ამ რაღაცა აი გადინებას, ფინანსურ რაღაც დანაკარგს. დროულად მიხვდებით. და მომავალში. მომავალი იყო ეს. თუ ეხლანდელი იყო. არა, მომავალში, ეხლა მომავალი. და მომავალი როგორი იქნება თქვენი კარიერა, ბიზნესი, ფინანსები და ბარაქა? როგორი იქნება? ნახოთ. ნახოთ აბა. მომავალში. მომავალში თქვენ გამგზავრებას აპირებთ. გამგზავრებას აპირებთ, მაგრამ საეჭვოა ეს გამგზავრება, შეიძლება არ მოხდეს ყოველ შემთხვევაში ამ პერიოდში, დათქმულ პერიოდში შეიძლება არ მოხდეს ეს გამგზავრება. მაგრამ იცით რა არის, რაც ხდება ჩვენ ცხოვრებაში, ზოგჯერ საჩვენოდ, ჩვენი კეთილდღეობისთვის ხდება. შეიძლება ეხლა არ არის საჭირო თქვენი გამგზავრება, შეიძლება უფრო მერე გადაიწიოს ამ თქვენი გამგზავრების პერსპექტივებმა. და ასე ჯობია არ ინერვიულოთ ამ საკითხზე. აი ესეთი იყო, ძალიან ესეთი მოკლე მიმოხილვა პროგნოზი, ასე ვთქვათ, პირად ურთიერთობებზე, კარიერა, ბიზნესზე და ბარაქაზე, ასე ვთქვათ. აი ნახეთ, როგორი არკანი დარჩა ქვემოთ. ეს არის გასაღები, გამოსავალი, ძალიან კარგი გამოსავალი, ჩაკეტილი გზა, რომელიც აქამდე იყო ჩაკეტილი და ეხლა გამოჩნდა რაღაცა გზა. შვენიერი არკანია, ზოგადად აი ასე ხედავს ორაკული თქვენს მომავალს. მინდა გისურვოთ ბედნიერება, წარმატება და კეთილი მომავალი. ღვთისმფარველობა გქონოდეთ ჩემო კარგებო. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც მოესურვება პერსონალურად ტაროს გაშლა. 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, სადაც გნებავთ. ვიდეოს არით დაგირეკავთ და ესე იგი ჩვენ ორნი ვიქნებით მხოლოდ, მე და თქვენ.
თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ ტაროდან ინფორმაციას იმ კონკრეტულ შეკითხვებზე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერა წარმატება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.